რამდენი ხანი არ გამოგიტანიან ინერცი ეს თამაშოები? მე რა ვიცი. ეს კაი ესე ვერ ჩავდოთ. ახლა ცოტა ხანი უნდა მოგწყვიტოთ თამაშს და წამოდი შენ საპარიკმახელოში კი არა და სალონში გოგონი. ნინო რა უყავი სავარცხელი? წადი მოიტა. დროზე. მედი გოგო. და ისა მეორე დედა კი ნაღამ კატა მოკლა. მეორე სავარცხელი ჩამოიტანეთ მის გასაყოფად. გოგო, ერთი ორი რეზინით ჩამოიტანე, რა არის ესა? რამდენი გინდა? ორი, რავი. ერთი ეს და ერთი ისე, ბევრს არ გაწვალებ, რომ 10 მერე ძვილის მომთხო. აი, დავაყენეთ მეხამე შტატივს აი იქ და გადავიღოთ ისე. თქვენი კურმალი იაალაკეთ, ხმე თუ რო დინდელებია. ჩვენს მაგივრად მამალი მიესალმა. ისე მაგას მეც ვიზავდი. ჯერ გამარჯობა. არაა საჭირო. ჯერ გამარჯობათ. გოგო ძალიან სველი მაქვს. მე არა, უშუალოდ წურწურზე ვიწნავ ხოლმე. წურწურზე იწნავ? და სორცხლი. ეს არის ქალბატონი. გოგო ეხა გამოელი აბანოდან. რა ვიქ არავინ ამყავდა რომ დაევარცხნა. ეს არის ქალბატონი კატო. წესთ ეკატერინე იყო, მაგრამ დააცადეს ისა მე თავის მამას და კი არა და თავის მამამ და კატო. ეკატერინე. ხო იცი კატო ეგ ამბავი შენ. რა. ხო. ეკატერინე რო უნდა ყოფილიყავი და ეკატერინე არა, ანა. ანა უნდა დაერქვა. ამას ვაფშე სხვა რაღაცა თქვა. რა ანა, ქალო ეკატერინე უნდა ყოფილიყავი. დედა შენს უნდა და ეკატერინე და მამა შენ წავიდა სანამ გამოგიყვანეს. აა ხო, იმიტომ რომ ანას რა მოქონდა და დედა ეკატერინე მაინც დაგექმნია თუ და. მაგრამ ახლო არის ეკა და ანა. აი ეგრე მეთქვა რა. დაარქვა კატო. და მთლიანობაში წადი შენ ის აქრები გააგდე იქედან რა. სად აყევი? წადი, ბოლომდე გავუშვ, სადამდე შეგიძლია გააგდე. ხე მაგ დაბუჟებული. აა კატო. მე ხა შენ რა თქვი რა. თუ გინდა მე დავივარცხნე. არა, იმას ვიტყვი, რომ ამის წამების დღეა. ყველაფერი მამი და ჩემი ესე არ მითრევია ეს რომ დამათრევ. არა ამტანი ვარ ნინოს ხელში ხო იცი? ხო, კატო უნდა დაექმნათ ჩემთვის. ისე, რო იცოდე, ცნობისათვის. და მამა შენმა თქვა მანანა დავარქვათ და დამარქვეს მანანა. აა, შენ თავზე იწეხი? ხო. ხო, და მეგონი. შენ დაგარქვა კატო. ხო. ეგ ვიდეოშიც გაქვს რომელიღაც ამოყვანილი. ხო, ჯანი დაეწოს. ისე სხვათა შორის ეგ თვები სადღაც ოქტომბრისთვის ჭირდება. და შენ რა მასლი ხოლმე? ქორწილში მივდივარ რა, მინდა. ესე იგი, დღეს ქალბატონის სტუმრად მყავს. პარალელურად ტყემალს ვაკეთებ. ეხა გამოვთე ცოტა ხანი მეზარება, გაგრძელება. სანამ ამ შესანელებელი ღამ აქვს რა თითქმის სისქეში მორჩა. დამთავრდა. და ბოთლებიც გასარიცხი. კი არა და გამოსავლები. თან პარალელურად მაღლა მიმდინარეობს რემონტი. ესა გიფსოკარტოს აკრავენ, გვეშველა, რა კარგია, ურა. აპლოდისმენტები. აპლოდისმენტები და გავაკეთე კიტრის წნილი. მე რო უბრალოდ ვიღაცა სტუმარი მოვიდა რა და ნერვებს ვიშლის და აღარ მაქვს ამის ნერვი და საქმის ნერვი. ანანა. ო! ვაგონ ქათამი უნდა დაკლასო? დავკლავ ახლა მაგას ვაწუწუნებ რა. ხო იცი რომ დავუკლავ? ხო იცის? აი თარგო ძალიან. ხაშლამა თუ ქათამი? დაგიკლავ კაცო შენ ეგ მორჩი. მე ხა მივდივარ საქმე. სად მიდიხარ? ვისი? აა მეთქი დღეს არ გინდა თუთლა თუ კეთესი დაგაიმედე. ძალიან არ დაეწეწროთ ხოლმე ქვევიდან იწყებ და იმიტომ მე დასაცხზე. ეგრე უნდა ხო ქალი. ნუ ზოგადად სანამ ზემოთამდე ახვალ აღარ აქვს უკვე თმა. და თან რო ძალიან დასავარცხნე. ისა გასაყოფიც ხო გინდა ის? ხო. ქვევიდან ხო უწყებ და აი იქიდან რაც უწყებ აი ქვევიდან. გამოწეთა. ცოტა ნაზად მომეფყარი რა. გადაგეჭიმ. ის კამერა ხო არ ავწიო ცოტა მაგრამ. არა. ანუ კი არ ავწიო, ანუ შენ ყიფლი ბანდი აღარ გიჩანს. მოიცადე. აი, ოდნავ. ეხლა ყიფლებადი გიჩანს, იყო ეს. ისე მვარცხლე, რომ მე მგონი აი გამამელოტა, ხალხო აღარაფერი მაქვს. ხან და ხან უნდა. შემოგონი ერთ კვირა თავი არ დაგივარცხნია. მართალი ხარ შვილო. გუშინ არ დაგვარცხნე. აი ეხა არა. გაჩედი ეხლა. ეგრევე. გუშინ დამოვარცხნა სხვათა შორის ძილის წინ დავავარცხნიე ამას. კარგად არ დავარცხნია კაცო. ხო, კი. ეგ ჩემი ბრალი არა, კარგად არ დავარცხნე. აი, 5 საათი გესმოდა. არ გევარცხნე. ორ შაბათი, სამშაბათი და ოთხშაბათი ვივარცხნი ხოლმე კატო. იმიტომ რომ სამსახურში მივდივარ, ისიც თუ მანქანით არ მივდივართ ხოლმე. მარშრუტით მივდივარ, იძულებული ვარ დავივარცხნო. სახლში მაქვს ხოლმე აი იდეა. ხუთ შაბათს, ეგრეა, ხო იცი ჩქარა რომ შეიკრავ, კარგად გაქვს და სადმე რომ მიდიხარ და გინდა ვეღარ. ხო და ხუთ შაბათიდან დაივარცხნე, დაიბანე შეიკარი, დაიბანე შეიკარი და ეს. დედა. всё, აგე? всё, მორჩა არა კაი გოგო. დავარცხნე. ეხლა ხარ? საიდან აი, და დაიწყო, გაგო. მე კიდე ესე ცხვირიდან გისმენ ხოლმე. კატო, თუ ტილი შეგხვდა არ შეიმჩნიო, იმიტომ რომ კამერაში ცუდად გამოჩნდება. უიტილი რო დაიწყო. ჩუსტი არ ჩავარტყა. აი, მე ისე მაკვირდება, მე მგონი დაინახა. შენზე ვამბობ. იაპონკა ტილები მყავა. ოი მართლა იაპონკაზე გამახსენდა. დღეს მთელი დღეა ჩემი იაპონკა ქათამი ზის კვერცხებზე. ხვალინდელი დღე იჯდება ხვალ საღამოს. კი. ხვალ საღამოს ორი კი არა 200 ვარ. დავსვავ უკვე თავის საბუდაში და თავის ატრიბუტებში. ასე რომ, კაია. ინკუბატორი ხო მაგისთვის ვიყიდე, რომ იაპონკას კვერცხები უნდა გამოვიჩინო. მაინდა-მაინც ჩვეულებრივი კვერცხიდან გამოჩეკა მარტო. ხო და ეხლა ყველა იაპონკას კვერცხი უდევ. ყველა. უკვე ჩართე? ხო, შვილო, კრუხი შევაერთე. უკვე ჩართეო. კრუხის ისმე, უკვე ჩართეო. ხო, შესაერთებელი ვერ უპოვე. ეხლა შენ გძნობ თავის. თამაშ, არ გისმენ. ეხლა უსმენთ რა მკითხა, ახლიანად თქვი. თავის შუას რა, აი აი. ხა? მამიდაზეა ბავშვი წასული და თავის შუას იგრძნობ, ხო? შუასა გრძნობ, ხო, ვიდი თავის. მე ხო ქართულში მათემატიკაში და ზოგადად ციფრებში და ყველაფერში მაგარი ვარ და ეს ჩემზე უბედური არის. მამიდა ენაცვალოს. კიდე კაი დედაზე არ წახველი. რა ნახოს ფეხით გამოიქცევა. ამას რო ნახავს უკვე ჩვენ კაი ხნის დამთავრებული გვექნება ეს საქმე. თავიდან გადაწე. გოგო, ამოდენა ხანი რა თუნდა? მიუსვი, მოუსვი შეკარი, მორჩა. არა, ვერ მოუსვი. ცოტა სწრაფად აქენი. ხო? წი. აი. სადღაც წინ, ქალო, კრუგზე წავედი. სოფლის ბოლოში გა. სოფლის ბოლოში გაწიდი. ვაიმე, ეხა დამეძინება. თუ რამე საოცრად უწვერს ჩავარჭო. მე ესეთი რაღაცები მიყვარს, იმიტომ რომ ისა მეძინება ხოლმე. გოგო, ესე უნდა მქონდეს სულ. მე როგორც მაშინაც ხო გეძინება ხოლმე. ეხლა ნახევარი მხარე შევკრა. კაი ხო, აჰა. გამაცალაკო. საიდან ამო? გამაცალაკო ჩვენ. ეს არის 1-3 წელია მაქვს ეს რეზინა და მეც ვერ ვიდი. ეს არის ძალიან მაგარი რეზინა. ერთხელ დავკარგე, მერე ბარბარეს თმებზე ვიპოვე და წავართვე. ეს გოგო რო არის, თაროკებს ხეჭავს და თარო რაღაცებს ხელს უკეთებს, რო შემოარტყავს ხოლმე. აი ეგ იმენა მე ვარ. აი ეს ხმა რო ისე მაგ დროს აი ახლო რო გოგო! ბრეგვაძესავით გადამეჭიმა თვალები. აი ეგ მიკეთებ ხოლმე და ხან შენ. წინ გადა. აბა всё. წინ გადაწიო და აი ეხლა მე როგორ მამარ და დაეცა. მე ნინოა ესა ვერცხლად ჩამოუტანე შვილო გამაგლიჭა. გაგიშრა. კი არ გამიშრა გამაგლიჭა. ესე სველზე დაწნავ, ხელზე ხო ეწებება სველთან? არა, არა. არა, არ ეწებება თუ კი დაწნავ. არც ეწებება, დაწნავ. შეიძლება მე არ მეწებება. კაი ხელები. არა, მე ეს ხო ქნა ახალ ხმელტევა. არა. ეხლა ეს სამკუთხედია როგორ ეგ და. აი მაგის გარეშე სამკუთხედს ვერ აიღებ? ვერა, სწორი ხაზი. შახმატი ვითაო, მთელი კანი დახაზული. აკეთებს ყველა. ნინო წართვე სავარცხელი. ეგ კიდე გინდა თქვა დავა. ნინო დაეტე მათ. კაი დადე ნინო დადე. როგორ არის გაშავებული? ჯერ თურქეთის მერე აუზი დაიმატა და შეიძლება საღამოზე რომ სახლში გაუშვებ, ვერც დაინახონ რომ მივიდა. სამსახურიდან გამოვიდრე? ჰა, კატა. არ ვიცი, დაურეკავ ვერ დავკითხავ. დარჩი მატრასზე დაგაგდებ. ნინოსთან. მე ვარ სხვა. მე რაღაცა დამირეკავს დედა ჩემი. მაგა გავთიშოთ ტელეფონი. დავიტანჯა გულქ რო უყურე. ნინოც ეგრე არის. მე სხვათა შორის ანუ ეხა ეს როგორც წნავს, ნაწნავი არის ზემოდან. ანუ უკუღმა. ხო რა, ანუ ნაწნავი იჯდება ზემო, მე პირიქით ვწნავ ხოლმე, ის უფრო მიადვილდება. ეს უფრო ლამაზია, მაგრამ ეს უფრო საწვალებელია იმაზე, ამიტომ მე რადგან არა, მე კიდე ის უფრო სულ მივაფუჩეჩებ ხოლმე. ეს უფრო მიადვილდება, იცი რატო? აი პირდაპირ რო წნავ ხოლმე, ქვემოდან ხო უნდა ამოიღო რაღაცა ნაწილი და ხელი რო ვერ კიდებ იმას, იბლანდება ხოლმე. მე პირიქით იმას კარგად. მით უმეტეს მშრალ თმაზე და რა მე მებლანდება. ეს თან ლამაზია თან ხო, ეს უფრო ლამაზია კი. ანუ რაღაცა ვერ ვემთხვევით, ის მიადვილდება შენ ეს. ხო, სხვათა შორის ეს დამხვა მე და ეს უფრო აი რო ჩემით ვიწნავ ხოლმე, იმით უფრო ვიწნავ ვიდრე ამით. დედა როგორ აჭიმავს ხალხნო, კუჭის წვერია მომივიდა სადღაცა საიქა და მეორეში სწორნაწლავი უჭირო. ისე სწორნაწლავამდე სხვა ორგანოც ხო არის, რაღა იმას ვეცი. ეხა შენ ესე იჭიმავ ხოლმე და კარგად ადიხარ? მერე მოეშურა. როდის მერე, შვილო? მერე. როდის მერე ვატყობ, რომ თვალები უკანა მხარე შემიერთდა. ხო. აი ესე წავიდა. გეფიცები, ეხა კანი იმდენად გადაჭიმული მაქვს, რომ მორჩება. ერთი 10 წელი ჩამომაკალდება. იმასავით, ბოტოქსივით მექნება სახეზე ყველაფერი, აბა დაინახე ეს საკეთებს. სულ ახლარდა. რა იცი კაცო როგორ გამოდის, აბა შენ ჯერ. აბა მე ცალკე მანახეთ. ტანჯული სახე მაქვს აქეთ, აქაც. ტანჯულა ხარ. აიმე! აქ ვინ დარბის? იოანე. აი. ე დააკვირდით რა ბოლო. როგორ აჭიმავს? კატო გეფიცებ თუ შემოგიტრიალდი ვერ გამასწრებ. შეიძლება მათი ან უბანი აქეთ დაგრჩეს. აბა დაინახე. ერთიც. თან სიასოში თუ საყოლს. აბა მიდი. ეხა უყურე. შელაკების ნერვიული მასტერი ხარ, მე ამისი ნერვიული მასტერი ვარ. ოი, ხო, გოგო, იქ რო ვიყავით, რა ქვია. ქობულეთში შილაკი ხო გაუკეთი ამას და რაზე ქობულეთში კი არა თურქეთში ხო კაცო, ეხა რა ქობულეთი რაღაც ჩვენი მოსატანია, კი ჩვენ პირდაპირ თურქეთში მიდივართ ხოლმე ქობულეთი ბაკურია. ქობულეთი რაღაც უნდა ვახსენოთ. კი, აი მე ნინო რა მე მომაწოდი. აი ხელი რო გაქვს საფხანი, აი ის მომაწოდი უნდა მომიტრია და გაუჩეჩქო თავი. ნო არა. გეხვეწები, აი ხა ხო აიღო, ეხა დააკვირდით. ეხა დააკვირდით. ეხა დააკვირდით. აჰა. ამ დროს გინდა არ გინდა გინება წამოგცდება. მამას ვერ ვაგინებ, ჩემი ანია, პირდაპირ დედაზე გადავალ. რა ე? უგეცრავთ? ა მამა შეგაგინო? არა. ჯილაგი. ჯიში თუ ჯილაგი? ჯიში არის მამის მხარე. ხო, ჯიში არ მაწყობს. ჯილაგს შევაგინებ. შენი ჯილაგია. დედა შენს ვთხარი რომ ესა ის ვიდეო არ ანახოს შვილო. ვაიმე. ცეცე ცოტა ხოს ღირსიო. ღირსია. მერე მოგწერა ეგრე თუ არ იყოს. ორშაბათს ხალხო გვაიგ კანია ეგ თმა არ არის. კანი არის თმა. კანთან. რა ხდება მაგ? ივანე მშვიდობა გახსვილო. მე მგონი ის დაილეცა, აილეცა. ედა. ომი რა კარგია ის პუსუსები რომ აქ ხოლმე ესე მამლის კუდი აღარა მაქვს. ამოისურქე თუ პირიქით დაიძაბე. კი არ დავიძაბე, კარგია, მაგრამ ხო მალე მორჩები შვილო. ყემალი მაქვს დასაწყები. რა ძალა მეთქა რას დავუჯექი. აი ნინო, არა ნინოს ესე არ ავტკენ ხოლმე. არა გოგო შენ იმენა ფეხს მაგ. თვითონ მითხრა ბავშვს უკვე ცრემლები მოსდიოდა რომ გაახსენდა. აი ნახე როგორი ცუდი მოგონებები იყო არა ნინო. კაი ეხა დასვი მაგასაც დაუწყე გაკეთება. და აი შეადაროს. შეადარე. იმას არ ველაპარაკე. დაბა დედა შენმა გითხრა რომ მე ესე გამიკეთო? არა, კაცო დედა ჩემაც. დედა შენმა აუშავად ჩავიდე. არა, ესე ვაკეთებ ხოლმე მე ჩვეულებრივ. და ნინომ რო ეხლა უნდა შეადაროს, ცოტა რბილად გავუკეთე მაგისთვის. აი ორშაბათს რო ჩავა და დედა შენს დავსვავ იქ. ანუ ეხლა ნახეთ თვალებს რო ვახამხავებ, ეს არ მეხუჭება ხალხო, ეს თვალი. ჰა მეორეზე გადადი. ქუთუთო მაქვს აწეული. მეორეზე გადაიტანე ეგეც. წინ თავი წინ. წინ. გოგო არ მეწევა, იმიტომ დაჭიმული მაქვს ისე. ანუ ჩა. აი რა ლამაზი. აბა მე ვერ ავხედავ. მე ვერ აინახავ კაცი. მე და. ბაბოსი და აქ ბაბომ დაკრა, მარინე ბაბომ დაკრა აქ ეხა. და. იმის ტერმინია დედაჩემის. თავარი ტერმინი. თავარი ტერმინი, ხო. მარინია და. კარგი, კატო მან მომაჭერი შვილო რა. ან მე მეორე ტიკინას ვერ გავუძლებ. როგორ უხეშად მეკცევა. დილას ეგრევე დედაჩემმა რო დამირეკა, ემზადებიო და მეთქი ჯერ ადროსია. გაემზადეო და რო ახდე საწოლიდან. აი რაც გამომივიდა აგე. რა გამოგივიდა? აი აქ ის ნაწნავი გვერდული. აი ესე აილეცა. რა გამზადება გინდოდა ქორწილს მოდიოდი? ტყემალი ვერ გავახიხინე ამ ხელა ქალია. ეხლა ძალიან გაგიჭერ. ვაიმე, აღაზე ძალიან? დაიცა? მომემზადო. კიდე ჩაიდე და ვარ ტყბილი კრიჭა არ შევეკრას. აი ესა ყველაზე კაი მაქვს საქმეში. რა რბილები. სიმინდი. ნინო, რა კაი სათამაშოები გქონია და შენ კიდევ 24 საათი ტელეფონი. აღება მორჩი. ეხა პროსტა ნაცმა. პროსტა ნაცმა. აი მე კიდე სავარცხელია იყო გამ გაი. ისინი ჩამოგივარცხავ სწორად. მე შემიძლია ვითამაშო. ქორწილისთვის გამზადე. წინასწარ. უი, ქორწილისთვის შენ უნდა გაგაკეთებინოთ. რა კარგა გამახსენდა. გოგო, ოღონდ ოქტომბერშია სავარაუდოდ. მოიფიქრე იქნე. იმე დედა რას მიშვებ? ნუ ეხა ისე დალალებით ხო არ წავალ, რამე სხვა მოიფიქრება. ესე რა, ზემოთ აგიწევ თმას და აი იმ თმას აი ესე რო გადაატარებ რეზინაზე. კოსა? არა. აბა. აი ვიცი რა ვქნათ? ეგეთი, ანუ ესე დამიწანი სიტყვაზე და კოსასავით გავიკეთე. ხო. მე გაიკეთე. ხო, კაი. რამდენი გინდა? რა, ეგეთი ნაწნავი? არა, ფული. არა. ფული. ო, უკვე ფულზე. რას ეძახი? შენ იცი ეს ნაწნავი რა ღირს? არა. არა? მაინც რა. ნუ ეხა რო წახვალ მე გეტყვი. და შენ არ მიკეთებ ხოლმე, ანუ მე რა, გადამიხადეო. დედა თავის დედის დარიგებულია გეფიცებით რა. თავის დედის. რაღაცა გვირეკავს მესენჯერში არა, იქ არ გვირეკავს. აბა მოწერა სურათი, უიმე რეზინა კუკა. ეგეთი გაქვს მეორე. კი, ბლომათა გვაქვს ეს მეორე კი რა 24. ინგამ გამოგვიგზავნა სურათი. რაც ხა. აბა ვნახოთ ინგას სურათი. მირთხა იქნება უეჭველი ნინა. ნინა იქნება. აი მე დანიელი და კატა. ხო, აი დედას დაანახა იმ დღეს. ნახე ის რო იქნევ და ყურით რო დაათრევ. ვაი მე მაგ დროს რა საწყალი კატა. ვიდეოშიც არ ეგენ იქნა ეს კამერაში. აჰა, ერთი მოვჭით. მოდი ხა. ინგას გავუგზავნ. აბა, მოიცა? მე ესე ტელეფონს გადმოვიღებ. არა, იყოს. გოგო რა კარგია, გოგო დაიცა იმ მოტრიალები და გამოჩნდება. მე რა იცი რა ქედის რომ რჩევით, მე წინა კამერით გადამიღე. აი აქ აბა მიდი შვილო, იქნებ მუხლზე გადამიმტრივე კისერი, სად მომატე, ბუკი არა ვარ, კრუგზე 360 გრადუსზე დამიმტრივე. ის მიქნა. ეხლა შემდეგ. მერთო ჩემო. თუ კი რაც დაგეწნავდი შენ. სავარაუდოდ ისა რა ქვია, გრძელი ვიდეო რო არ გამოვიდეს, ამ ვიდეოს ისა უფრო სწორად რა ქვია. მეორე კიკინას მეორე ვიდეოში შემოგთავაზებ. რატო? იმიტომ რომ რა? ნახე რამდენი წუთიანია? მაქსიმუმ დებ ხოლმე 20-25 წუთი. რაც მოვიდით 20 წუთი. ანუ მეორე ვიდეო, მეორე კიკინა. კიკინა. ანუ ახლა გამორთავ და ხელ. არა. ეხლა გამორთავ, დავიშვი და ვერ მიხარს. შენც დაიშვიდობ. დაიშვიდობ. აი. ცოტა ხანი გავძუკნი ამას, აი ამის გამო რომ მატკინე გოგო ნახე რა ლამაზია. ეხლა დაეცი მუხლებზე. ეხლა ამას გავძუყნი ცოტა ხანი რა, ეხლა მამიდა ვარ მაინც ხომ და ამოვინა უკვე დაიხვია. და შემდეგ წინასწარ მედახვეული მექნება თუ რამეა მოგეთო. აბა მოტრიალდით ნაწნავი მანახე, ინდალალი მანახე დავიჭერ? თმის კერიში ეხლა მე მუქად მაქვს, იმიტომ რომ სველი მაქვს, თორე? ნინოსაც ნინო კატო შენ ერთნაირი ფერის გაქვს. არა და მე უფრო ეს დღეს რაც მოვაწარი გამებუწა უკვე. ისა გაქვს, რა ქვია მაგას ფუწი კი არა. ფუწი აქვს თმებზე. მოკლედ წავლე დაგემშვიდობებით და მეორე ვიდეო, მეორე ნაწნავი მეორე ვიდეოში. აბა ჰე.